სანაპიროს ამ მონაკვეთს ოფიციალურად ენიჭება ლევილის სახე. Nous assistons à un événement d'importance majeure. Aujourd'hui, cette partie de queue va être nommée, va porter à partir d'aujourd'hui le nom de Leuville-sur-Orge. საფრანგეთში ჩვენი ისტორიული ემიგრაცია თავისი ეროვნული და კულტურული ღირებულებებით, დემოკრატიული ფასეულობებისადმი ერთგულებით ყოველთვის უდიდესი მნიშვნელობის მატარებელი იყო. L'émigration géorgienne en France a toujours porté une importance majeure avec ses valeurs culturelles et historiques pour la Géorgie. მათ უდიდესი ძალისხმევის შედეგად შეძლეს საფუძველი ჩაეყარათ დამოუკიდებელი დემოკრატიული სახელმწიფოსთვის, მიეღოთ საქართველოს პირველი კონსტიტუცია და საქართველოსთვის და ქართული ხალხისთვის საფრანგეთის მიწაზე შეინახათ პატარა საქართველო, ლევილის მამული, ქართველთა ისტორიული ნავსაყუდელი. C'est grâce à leurs efforts qu'à Leuville, on a conservé notre domaine de Leuville en France. C'est grâce à leurs efforts qu'on a adopté notre première constitution. დღეს ამ ცერემონიას ესწრებიან საქართველოს პირველი რესპუბლიკის მთავრობის წევრთა შთამომავლები და საფრანგეთის ქართული ემიგრაციის თვალსაჩინო მაწმოსვლელი წარმომადგენლები. Aujourd'hui, se trouvent parmi nous les descendants du gouvernement, du premier gouvernement de la première république de la Géorgie. მათ პირნათლად შეასრულეს თავიანთი წინაპრების ანდერძი, რომ ლევილის მამული ეროვნული ისტორიისა და მემკვიდრეობის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ნაწილი საქართველოს და ქართულ ხალხს დაბრუნებოდა. Et ils ont tout fait pour réaliser le testament de leurs ancêtres pour que le château de Leuville et le domaine de Leuville soient dévolus à la Géorgie. საქართველოს ხელისუფლება დიდად აფასებს საფრანგეთის ქართული ემიგრაციის წვლილს ლევილის მამულის საქართველოსთვის დაბრუნების პროცესის წარმართვაში. Le gouvernement de la Géorgie apprécie beaucoup la contribution de ces personnes pour la dévolution de Leuville, du château de Leuville à la Géorgie. თქვენ მუდმივად სრუნავდით ლევილის მამულისა და შატოს კულტურულ, ისტორიულ და სოციალურ მისიაზე და ამჟამადაც ცდილობთ შატოს მომავალი ფუნქციონირება შეესატყვისებოდეს ქართველი ერის იდეალებს, იმ იდეალებს, რომელსაც თქვენი დიდი წინაპრები ესწრებოდნენ და ჩვენი დიდი წინაპრები ესწრებოდნენ. Vous avez toujours fait de la sorte que la mission de Leuville soit la conservation, la sauvegarde de l'esprit culturel de Leuville et vous continuez toujours de la même manière. დღევანდელ დღეს ლევილიდან სპეციალურად ჩამოვიდა ლევილის ვიცე-მერი ბატონი დანიელ ესპრენი, ადამიანი, რომელიც ლევილის მამულის გადმოცემის პროცესში ქართულ მხარეს ერთგულ მეგობრობას უწევდა, მტკიცე დახმარებას და ეფექტურ დახმარებას. კიდევ ერთხელ მინდა მას დიდი მადლობა გადაუხადო ამ თანადგომისთვის და რა თქმა უნდა ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო საფრანგეთის მთავრობას, საელჩოს იმ ძალისხმევისთვის, რომელიც მათ გასწიეს, რათა ეს ისტორიული დღე შემდგარიყო. Aujourd'hui, on a la chance d'avoir parmi nous le maire adjoint de Leuville, Daniel Esprin, qui a fait beaucoup de choses pour que le château de Leuville, le domaine de Leuville soit dévolu à la Géorgie et je voudrais le remercier pour sa présence ici. მე მინდა ასევე მადლობა გადაუხადო საქართველოს იუსტიციის მინისტრს, ყოფილ სახელმწიფო მინისტრს დიასპორის საკითხებში, ჩვენს საელჩოს საფრანგეთში და ყველა ადამიანს, რომელიც čartuli იყო ამ პროცესში და რომელთაც ძალიან დიდი წვლილი შეიტანეს ამ წარმატებაში. Je voudrais aussi remercier le ministre de la diaspora, le ministre la ministre de la justice et aussi toutes les personnes qui ont participé dans cette affaire de la dévolution. საქართველოს მთავრობამ აიღო ვალდებულება საქართველოს პირველი დემოკრატიული რესპუბლიკისა და მისი მთავრობის წევრების ღვაწლის სათანადოდ დასაფასებლად და მათი სახელების უგდავსაყოფად. Le gouvernement de la Géorgie a pris l'obligation d'apprécier le mérite et la contribution de ces personnes dans cette affaire. ჩვენ ამ ვალდებულებას ვასრულებთ, რასაც ცხადყოფს დღევანდელი დღე. Et le fait que nous soyons ici aujourd'hui l'atteste. Nous respectons cette obligation. რაც შეეხება ლევილის მამულის მომავალ ბედს, დარწმუნებული ვარ მართველი საბჭო ყოველ ღონეს იხმარს ქართულ-ფრანგული ცენტრის დაარსების მართლაც ისტორიული პროექტის წარმატებით დასასრულებლად და საგარეო საქმეთა სამინისტრო და ჩვენი საელჩო საფრანგეთში ამისათვის ყველაფერს გააკეთებს.
Et en ce qui concerne de Leuville dans le futur, la commission de gestion fera tout son possible pour que ce projet soit mené à bien et que le centre culturel continue à fonctionner comme on en a envie. რა თქმა უნდა, მინდა განსაკუთრებულად მადლობა გადაუხადო ასევე თბილისის საკრებულოს, თბილისის მერს და ყველა იმ უწყებასა და სამსახურებს, რომლებიც უდიდესი პასუხისმგებლობით მოეკიდნენ ამ საქმეს და მხარი დაუჭირეს სანაპიროსათვის ლევილის სახელის მინიჭებას. Et je voudrais aussi remercier la mairie de Tbilissi et toutes les personnes qui nous ont soutenus pour que cette partie de quai porte désormais le nom de Leuville-sur-Orge. ყველას გილოცავთ ამ მნიშვნელოვან დღეს და ვთხოვთ ქალაქის მერს ბატონ დავითს მოგმართოს. Je vous félicite cette journée magnifique et je donne la parole à monsieur David Normani, maire de Tbilissi. დიდი მადლობა ბატონო მინისტრო ძვირფასო სტუმრებო, ქალბატონებო და ბატონებო, მოგესალმებით. Merci beaucoup monsieur le ministre, chers amis, mesdames et messieurs, je vous salue. დღეს თითეული ჩვენთაგანისთვის ემოციური და ძალიან მნიშვნელოვანი დღეა. C'est une journée très émotionnelle et très importante pour chacun de nous aujourd'hui. დღეს არის სიმბოლური გამოხატულება იმ დიდი ისტორიული მოვლენისა, რომელსაც ლევილის მამულის გადმოცემა და ზოგადად ქართულ და ფრანგ ხალხს შორის ურთიერთობა ქვია. C'est une expression symbolique que représente pour nous la dévolution de ce que représente pour nous la dévolution du château de Leuville et les relations franco-géorgiennes et l'importance de ces relations pour les peuples français et géorgiens. ჩვენ როგორც კი საგარეო საქმეთა სამინისტროდან მივიღეთ შესაბამისი წინადადება, ქალაქის საკრებულოსთან ერთად აქტიურად დავიწყეთ ფიქრი და ზრუნვა იმაზე, რომ ქალაქის ისტორიულ centralur ერთ-ერთ ნაწილს ქმეოდა ლევილის სახელი. Dès que nous avons reçu la demande de la part du ministère des Affaires étrangères, nous avons commencé à réfléchir sur la partie de la ville qui pourrait porter ce nom, de Leuville-sur-Orge. ამით გვინდოდა ერთის მხრივ ჩვენი ხმა პატივისცემა დაგვეფიქსირებინა და გამოგვეხატა ფრანგი ხალხის მიმართ და მეორეს მხრივ ის რაც ჩვენი ისტორიის კუთვნილება და რასაც ძალიან მნიშვნელოვანი გაგრძელება აქვს, ეს ყველაფერი გვინდოდა რომ ქალაქში სააშკარაოზე გამოგვეტანა და ჩვენი შვილებისთვის გვეთქვა ის დიდი ღვაწლი და დამსახურება, რაც ლევილთან არის დაკავშირებული. D'un côté, on voulait faire ça pour présenter le respect, l'énorme respect qu'on a pour le peuple français, et de l'autre côté, on voulait avoir un symbole tangible pour nos enfants qui doivent voir cette expression de ce lien qu'on a avec eux. დიდი მადლობა საფრანგეთის მთავრობას, დიდი მადლობა საელჩოს, დიდი მადლობა თითოეულ ადამიანს, რომელიც აქტიურად იყო ჩართული ამ პროცესებში. Merci beaucoup au gouvernement français, merci beaucoup à l'ambassade de la France en Géorgie qui est toujours activement impliqué dans ce processus. დიდი მადლობა საგარეო საქმეთა სამინისტროს, რომ მოგცა საშუალება ჩვენი პატარა მოკრძალებული წვლილი შეგვეტანა და დიდი მადლობა ქალაქის საკრებულოს, რომ მათ მიიღეს ეს მნიშვნელოვანი და ისტორიული გადაწყვეტილება. Merci beaucoup au ministère des Affaires étrangères qui nous a permis de porter notre contribution dans cette affaire très importante, et merci aussi au service de la ville pour avoir de la mairie de Tbilissi pour nous avoir aidés dans cette démarche. იმისათვის რომ სახელის მინიჭება, მხოლოდ სახელის მინიჭება არ დარჩეს და მხოლოდ სიმბოლური აქტი არ იყოს, მე დღეს გამოვდივარ ინიციატივით და ჩვენ გამოვაცხადებთ ძალიან მალე საჯარო კონკურსს, რათა ამ ასე თქვათ სიმბოლური მოვლენის აღსანიშნავად რაიმე ან სახვითი ხელოვნების ნიმუში ან რაიმე სიმბოლო დაიდგას ამ ადგილზე, იქ სადაც ჩვენ დღეს ვდგევართ, რათა ვიზუალურადაც იყოს ეს ყველაფერი, ასე ვთქვათ, აღქმადი და როცა ტურისტი იქნება, ჩვენი შვილები იქნებიან, ვინც გამოივლის აქ, ნახავენ ამ ყველაფერს, რომ ეს ისტორიული მოვლენა მოხდა და ამ ისტორიული მოვლენის სიმბოლური აღნიშვნა იქნება ის, რაც კონკურსის შედეგად იქნება გამარჯვებული და დაიდგება ამ ადგილას.
Mais il ne faut pas que cet acte reste symbolique. Je vais faire de la sorte qu'à la mairie, qu'on lance bientôt un appel d'offres qui nous permettra de mettre une œuvre d'art ici, à cet endroit, pour que ça soit tangible et visible aussi l'importance de cet endroit et de ces კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა და წარმატებებს გესურვებთ. Merci beaucoup encore une fois et je vous souhaite beaucoup de succès. Alors, Monsieur le Ministre, Batono ministro, Monsieur le maire, Batono mero, Monsieur le maire adjoint, Batono vicemero, Mesdames et Messieurs, chers amis. ქალბატონებო და ბატონებო, ძვირფასო მეგობრებო. Alors que se tiennent à Tbilissi les journées de la diaspora géorgienne, მაშინ როდესაც თბილისში იმართება ქართული დიასპორის დღეები, il a été décidé de nommer cette partie du quai d'Ortachala du nom de Leville-sur-Orge, cette commune de l'Essonne qui est célèbre pour avoir donné refuge en 1921 au gouvernement en exil de la Première République géorgienne. გადაწყდა რომ ორთაჭალის სანაპიროს ამ მონაკვეთს მიენიჭოს ლევილ-სიურ-ორჟის სახელი, ლევილის, რომელმაც შეიფარა 1921 წელს საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის მთავრობა. Alors aujourd'hui encore, et peut-être plus que jamais, le nom de Leville-sur-Orge symbolise l'excellence des relations profondes d'amitié entre la France et la Géorgie, et des échanges qui se sont noués entre nos pays, mais aussi nos peuples et nos cultures. დღეს კიდევ უფრო როგორც არასდროს ლევილი არის სიმბოლო, არაჩვეულებრივი სიმბოლო იმ ურთიერთობებისა, რომელიც ერთმანეთთან აკავშირებს ქართველ და ფრანგ ხალხებს. Alors le château et le domaine de Leville-sur-Orge ont été rétrocédés à la Géorgie en septembre dernier. გასული წლის სექტემბერში საქართველოს დაუბრუნდა ლევილი და ლევილის მამულში მდებარე შატო. Et doivent accueillir un centre à la fois historique et culturel destiné à faire le trait d'union entre les cultures françaises et géorgiennes, mais aussi entre le passé, le présent et l'avenir. და აქ იგეგმება მოეწყოს კულტურული და ისტორიული ცენტრი, რომელიც იქნება იმ კავშირის გამომხატველი, რომელიც ამ ორ ერს აქვს ერთმანეთთან. მაგრამ ასევე ერთმანეთთან აქვს წარსულს, ატყოს და მომავალს. Alors aujourd'hui, c'est un immense honneur pour moi que de participer à l'inauguration de ce quai de Leville-sur-Orge à Tbilissi. დღეს ჩემთვის ძალიან დიდი პატივია მონაწილეობა მივიღო ამ საზეიმო ღონისძიებაში. Ce dernier viendra témoigner au quotidien du caractère historique des relations qui unissent nos deux nations et nos deux peuples. ეს ადგილი ყოველდღიურად გაუსვამს ხაზს იმ ადგილის ისტორიულ მნიშვნელობას, რომელიც ერთმანეთთან აკავშირებს ჩვენს ერებს. Mais son existence doit aussi nous encourager, alors que nous célébrons cette année le 25e anniversaire du rétablissement de nos relations diplomatiques. მაგრამ ასევე ისიც უნდა აღინიშნოს, რომ წელს ჩვენ აღნიშნავთ ჩვენი დიპლომატიური ურთიერთობების განახლების 25 წლის თავს. L'existence de ce quai de Leville-sur-Orge à Tbilissi doit nous encourager à poursuivre sur la voie que nous avons déjà engagée ensemble de relations politiques, économiques, mais aussi culturelles ou éducatives encore plus fortes et plus étroites. და ამ ადგილმა ჩვენ უნდა წაგვეხალისოს და გაგვამხნევოს, რომ ჩვენ კიდევ სხვადასხვა ასპექტში გავაგრძელოთ თანამშრომლობა და ურთიერთობა ქვეყნებს შორის. Je vous remercie. დიდი მადლობა. Monsieur le ministre, Monsieur le maire, Madame l'ambassadeur, chers amis, chers compatriotes. ბატონო მერო, ბატონო მინისტრო, ბატონო მეგობრებო, თანამემამულეებო. Car je suis née en France, mais de famille georgienne, et je me sens aussi georgienne. Donc nous sommes compatriotes. მე დავიბადე საფრანგეთში, მაგრამ ქართულ ოჯახში, ამიტომ მე თავს ვცნობ ქართველად და ჩვენ ვართ თანამემამულეები. C'est plus qu'un plaisir, c'est un vrai bonheur d'avoir cette journée qui met en avant ce lieu si symbolique de Leville-sur-Orge. ჩემთვის ძალიან დიდი ბედნიერებაა, რომ ვიყო ამ ადგილზე, რომელიც პატივს მიაგებს ამ სიმბოლურ ადგილს, ლევილ-სიურ-ორჟს. Je voudrais d'abord souligner que ce n'est pas un hasard si le gouvernement de la Première République a choisi la France pour vivre les premières années d'exil et des années de combat,
მე ვიტყოდი რომ ალბათ შემთხვევით არ მომხდარა ის რომ საქართველოს რესპუბლიკის პირველმა მთავრობამ ლევილი არჩია თავშესაფრად car les relations diplomatiques, les relations fortes avec la France étaient bien antérieures avant la période de 1921. იმიტომ რომ საფრანგეთთან საქართველოს გაცილებით ადრე ჰქონდა დიპლომატიური ურთიერთობები დაწყებული ვიდრე 1921 წლის მოვლენები მოხდებოდა. Choisir la France, c'était choisir un pays réellement ami avec des liens forts. და საფრანგეთის არჩევა ნიშნავდა ისეთი ქვეყნის შერჩევას, რომელსაც ჰქონდა, რომელთანაც საქართველოს მეგობრული დიპლომატიური ურთიერთობები აკავშირებდა. Pendant toutes ces longues années, à partir de 1921, jusqu'au rétablissement de l'indépendance, მთელი ამ ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში 1921 წლიდან საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენამდე le Ville a été en quelque sorte le cœur libre de la Géorgie. ლევილი გარკვეულწილად წარმოადგენდა საქართველოს თავისუფალ გულს. Et c'était un cœur qui battait pour obtenir, faire avancer le combat pour que le pays retrouve cette indépendance et cette liberté si extraordinaire des 3 années de Première République. და ეს გულიც გერდა იმისთვის, რომ ქვეყანას გაეგრძელებინა ბრძოლა და დაებრუნებინა ასე ნანატრი თავისუფლება, რომელმაც 3 წელი გასტანა პირველ რესპუბლიკის პერიოდში. Les liens avec la France de Leville ont toujours été très forts. ლევილის საფრანგეთთან კავშირები ყოველთვის მჭიდრო იყო. J'espère, pour ceux qui n'y sont jamais venus, que bientôt vous aurez tous la possibilité, l'envie de venir voir Leville. იმედი მაქვს რომ თქვენგან იმ ადამიანებს რომლებსაც არასოდეს არ უნახავთ ლევილი გექნებათ საშუალება და სურვილი რომ ჩამოგწანდეთ და ნახოთ. Leville était une petite partie georgienne, monsieur le ministre a dit petite Géorgie. ლევილი არის პატარა საქართველო, ბატონმა მინისტრმაც თქვა ეს. Et maintenant, il y a une petite marque française de Leville ici, avec cette rue qui va porter le nom de Leville-sur-Orge. და დღეიდან აქ არის უკვე პატარა ადგილი, პატარა ფრანგული ადგილი საქართველოში, რომელიც დღეიდან ლევილ-sur-ორჟის სახელს ატარებს. Et je voulais remercier, bien sûr, monsieur Esprin, qui a été maire de Leville pendant 13 ans. მე მინდა მადლობა გადაუხადო ბატონ ესპრენს, რომელიც ლევილის მერი იყო 13 წლის განმავლობაში. Qui nous a soutenus et aidés pour toutes les démarches que nous avons essayé d'entreprendre et de réussir avec l'État géorgien. დაგვეხმარა ყველა იმ დემარში, რომელიც ჩვენ განვახორციელეთ და რომელსაც ვახორციელებთ საქართველოს მთავრობასთან. Et c'est aujourd'hui une grande journée. Nous avions la fête nationale. და დღეს არის ძალიან დიდი დღე, ჩვენ აღვნიშნეთ ეროვნული დღესასწაული. Je me permets de rappeler que le 26 mai existe depuis le 26 mai 1918. მე შეგახსენებთ, რომ 26 მაისი არსებობს 1918 წლის 26 მაისიდან. Que c'est aussi à Leville que ce 26 mai était célébré. და ლევილშიც აღინიშნება ეს 26 მაისი. აღინიშნებოდა. Et que ce 26 mai, auquel nous participions cette année, suivi des journées de la diaspora, et qui ont comme aboutissement cette journée ici, sur le quai de Leville, est vraiment une marque exceptionnelle de l'année 2017. და 2017 წლისთვის განსაკუთრებული აღსანიშნავი მოვლენაა ის ნამდვილად, რომ 26 მაისს წელს მოყვა დიასპორის ფორუმი, რომელიც შემდგომში დაგვირგვინდა დღევანდელი დღით ამ სანაპიროსთვის ლევილის სახელის მინიჭებით. Merci d'être là. Merci de participer à ce lien avec la France, avec la première émigration, le premier gouvernement et ce lien fort avec la Géorgie. დიდი მადლობა რომ აქ ხართ დღეს, რომ მხარს უჭერთ ურთიერთობას საფრანგეთთან, პირველი მთავრობის შთამომავლობასთან და საქართველოს საფრანგეთის ურთიერთობას უჭერთ მხარს. მადლობა. Monsieur le ministre, ბატონო მინისტრო, Monsieur le maire, ბატონო მერო, Mesdames, Messieurs, ქალბატონებო და ბატონებო, chers amis géorgiens,
ძირფასო ქართველო მეგობრებო, C'est pour moi un très grand honneur de représenter aujourd'hui Leuville parmi vous. ჩემთვის ძალიან დიდი პატივია თქვენს შორის დღეს ლევილი წარმოვადგინო. On vous a déjà parlé de l'histoire du château de Leuville. ლევილის შატოს ისტორიაზე თქვენ უკვე გესაუბრნენ. Je vais essayer de vous dire quelques mots sur les relations entre les habitants du château géorgien et les Leuvillois. მე ვისაუბრებ ქართული შატოს მაცხოვრებლებისა და ლევილელების ურთიერთობებზე. Nous avons, comme vous, mais beaucoup plus court, vécu une occupation. ჩვენ როგორც თქვენ ვიცხოვრეთ ოკუპაციის ქვეშ პირობებში. De 39 à 45, c'était une période très dure. 39 წლიდან 45 წლამდე ძალიან რთული პერიოდი გამოვიარეთ. Mais le Villois français et le Villois géorgien se sont toujours entraidés. და ქართველი და ფრანკი ლევილელები ერთმანეთს ყოველთვის ეხმარებოდნენ. Je me souviens de personnes âgées qui me rappelaient მე მახსოვს მოხუცი ადამიანები, რომლებიც გვიყვებოდნენ. Monsieur Paul, ce vieux géorgien qui nous donnait des bonbons. ბატონ პოლზე მოხუც ქართველზე, რომელიც ბავშვობაში მათ კანფეტებს ურიგებდა. Ce vieux monsieur, eh bien, il est aimé de tous. და ეს მოხუცი ბატონი ყველას უყვარდა და ყველა აფასებდა მას. Pendant ces périodes très dures, Leuville était un pays de maraîchers où on ne faisait que des légumes. და ძალიან რთულ პერიოდში ლევილი იყო მამული, სადაც მოყავდათ ბოსტნეული. La vie était dure, mais საცხოვრებელი პირობები იყო ძალიან რთული, მაგრამ Français et Géorgiens se sont toujours entraidés. ფრანგები და ქართველები ყოველთვის ეხმარებოდნენ ერთმანეთს. Et ça, on se doit, nous, de faire savoir à tous cet amour qu'il y avait entre Leuvillois. Nous étions tous des Leuvillois. და ჩვენი ვალია რომ შევახსენოთ ყველას რომ ჩვენ ყველა ერთად ვიყავით ლევილელები. La vie a fait que, heureusement, nous avons été libérés, vous aussi. საბედნიეროდ ჩვენ გავთავისუფლდით ოკუპაციისგან თქვენს. Et nous avons pu, eh bien, mettre en valeur notre commune. Et j'espère prochainement donner au château la beauté qu'il mérite. და იმედი მაქვს რომ მომავალში ჩვენ ისე გავალამაზებთ ამ შატოს როგორც ის ამას იმსახურებს. Un très gros travail a été fait par vos représentants de l'ambassade. ძალიან მნიშვნელოვანი სამუშაო ჩატარდა საელჩოს წარმომადგენლების მიერ. Les représentants des familles du château. მამულის მაცხოვრებელი ოჯახების მიერ. Et chacun en défendant les intérêts des Géorgiens, chacun à leur manière. და თითოეული მათგანი თავისებურად იცავს ქართველების ინტერესებს. Sont arrivés à trouver un terrain d'entente et donc la construction de ce centre franco-géorgien sera pour nous, Leuvillois, d'une grande satisfaction. და მათ მოძებნეს შეთანხმების ფორმა და ჩვენთვის ამ ცენტრის აშენება იქნება ძალიან დიდი კმაყოფილების საფუძველი. Comme vous l'a déjà dit Irène, როგორც ირენმა უკვე აღნიშნა, nous vous convierons tous à Leuville. Soyez les bienvenus. Je m'engage à tous vous faire voir, s'il le faut, visiter notre cimetière, votre cimetière, avec vos morts, et puis ce beau château, qui est beau parce qu'il représente. თქვენ როგორც ირენმა აღნიშნა, მე თქვენ ყველას გეპატიჟებით ლევილში, მე თვითონ დაგათვალიერებინებთ თუ საჭირო გახდა შატოსაც და სასაფლაოსაც, სადაც თქვენი წარსულები განისვენებენ. Il représente à lui tout seul la révolte, ne pas admettre ce qui n'est pas juste. Nous avons eu, nous, la CEPED en France, qui habitait ce château. ჩვენ საფრანგეთში ამ შატოში ცხოვრობდა ლასეპედი და ის არის ამბოხის სიმბოლო, ეს შატო იქცა ამბოხის სიმბოლოდ. Qui a dû souffrir de la terreur. Et vous, vos
comment dire, tous ces grands hommes qui étaient politiques, ouvriers, paysans, qui ont été dans ce château, qui ont habité pour se préparer à la révolte, à la liberté. C'est tout cet esprit qu'il y a dans ce château. და საქართველოდანაც ამ შატოში დაბინავდნენ ის დიდი ადამიანები, რომლებსაც დაახლოებით იგივე მიზეზების გამო მოუწიათ ქვეყნიდან წამოსვლა. და ეს სულ იტრიალებს ამ შატოში. Quand vous visiterez le château, le salon d'honneur est imprégné de quelque chose qui fait que on a la chair de poule. C'est très très agréable. და თქვენ თუ ეწევით შატოს, თქვენ ნახავთ, რომ საპატიო დარბაზში ისეთი სული ტრიალებს მართლა, რომ შეიძლება ჟუანტელმა დაგიაროთ. Et c'est l'esprit de tous vos hommes, de tous vos grands hommes et leurs femmes. Parce que souvent on dit les hommes, mais il y avait aussi leurs femmes. და ეს არის ამ კაცების და ამ ქალების თქვენი წინაპრების დამსახურება. Donc bienvenue à Leville quand vous voulez. ასე რომ გელოდებით ლევილში კეთილი იყოს თქვენი მობრძანება, რაც აინებათ. On se serre la main pour se féliciter. Bravo. À Leville, bientôt. Allez, One photo, family photo. Aí você não dá o bilhete.